უკანონო დაკავებული მოქალაქეების გათავისუფლება უკანონო ბორდერიზაციის შემთხვევებით თამაზ გინტურის მკვლელობის გამოძიება და ნულოვანი დაკავების პოლიტიკის ინიციატივა. ეს ის მთავარი საკითხებია, რომლებიც სუსის წარმომადგენლის თქმით დღეს ერგნეთის შეხვედრაზე ქართულმა მხარემ დროებით ოკუპირებული ცხინვალის წარმომადგენლებთან დააყენა. ირაკლი ანთიძის თქმით, ბოლოს სამ თვეში გამოვლინდა 9 უკანონო დაკავების ფაქტი და ამ დრომდე 7 მოქალაქე კვლავ პატიმრობაში რჩება. ამავე პერიოდში ქარელისა და გორის მუნიციპალიტეტში დაფიქსირდა უკანონო ბორდერიზაციის 15 ფაქტი, რაც გამყოფ ხაზთან ინსტალაციების განახლება, მონტაჟს, სათვალთვალო კამერების დაყენებასა და მავთულხლართების გაბმას მოიცავს. მისივე თქმით, ნულოვანი დაკავების პოლიტიკა ერთადერთია, რაც გამყოფ ხაზთან დაძაბულობას განმუხტავს და მოქალაქეებს საკუთარი საყოფაცხოვრებო საქმიანობის მშვიდად გაგრძელების უფლებას მისცემთ. ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების შესახებ გამართ ართული შეხვედრა მხარეებს შორის კონკრეტული შედეგების გარეშე დასრულდა. საერთო ჯამში მთავარი აქცენტი გაკეთდა ყველა უკანონო დაკავებულის მიმართ ჰუმანიტარული მიდგომის გამოყენების აუცილებლობაზე და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ წინა შეხვედრებისგან განსხვავებით, როდესაც ჩვენ ვაყენებდით ჰუმანიტარული მიდგომის გამოყენების მნიშვნელობას, დღევანდელ შეხვედრაზე რეაქციები იყო შედარებით მოზომილი და ჩვენ შევედით დისკუსიებში ამ მიდგომის გამოყენებასთან დაკავშირებით. ბუნებრივია, მუშაობა გრძელდება, იგივე საკითხები გააჟღერეს ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა და ეს მუშაობა მიმდინარეობს ყოველდღიურად ცხელი ხაზის გამოყენებით და ანალოგიურად იქცევიან ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებიც. ამიტომ გვაქვს იმედი გვაქვს, რომ ჩვენი შეთავაზება იქნება გაზიარებული და უკანონო პატიმრობაში მყოფი ჩვენი თანამოქალაქეების მიმართ გამოყენებული იქნება ჰუმანიტარული მიდგომა, ისევე როგორც გვაქვს იმედი, რომ შესაბამისი მონაწილეები ფორმატის გაიზიარებენ საბოლოო ჩვენს გადაწყვეტილებას.